უგზოობა, უმშევრობა, უწყლობა, უსამართლობის განცდა. ეს იმ პრობლემების ჩამონათვალია ლეგუნის მოსახლეობას რომ აწუხებს. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ეს არის ის, რომ სოფელს საერთოდ არ ყავს ხელმძღვანელი. არის მათი წარმომადგენელი, მაგრამ ეს წარმომადგენელი არის მათი წარმომადგენელი და არა სოფლის ხელმძღვანელი. გვინდა ახლა მე მაგათად ვიცი ბევრსაც სოფელში მუნიციპალური ტრანსპორტი ამ სახელმწიფოში ხო შეიძლება რომ რატო ახლა ქარაქებისგან რატო განსხვავდებით ეს უდი ხალხი გვართა თუ რა რა ხდება სკოლას და მოსასწრები და არანაირ პარამეტრებში აჩნდება 300 ავტობუსი გადადის ბავშვები გადახავს გამოყავს ნუ ალბათ წასვლაზე და მოსვლაზე პირადად მე აი არ ვიცი რამდენჯერ უნდა მოკვდე და გაცოცხლდე ადამიანი არის ეს პრობლემა გამგეობამაც იცი წერილობითაც ვაცნობეთ და გუშინ ერთიკვირის უკან იყო ქალბატონი ინგა მაღრაძე და ძალიან გჭირდება გამოცხელიანობა სასწრაფო ეს სკოლაში არის მე ამას ემატება პლუს ლევანში არის ერთი ოჯახი რომელსაც არ აქვს დენი წერებია სოფლის მოსახლეობა დამოკიდებულია მაინც ადგილობრივ ხეტყეზე ელემენტარულად რო გლეხმა მესერი შეაკეთოს რაღაც ბაღი შემორაგოს საქართველოს ამის საშუალება ფაქტიურად აღარ არის. იმიტომ რომ ძველი რაც იყო თუ ვისმე შემორჩენილი ქონდა ეს მასალა ხო ვიახარჯა წავიდა აღარ არის ხო და ახლის არც ერთი სახერხი სოფელში აღარ მუშაობს. ეს ელემენტარული ტრაგედია. ჩვენ არა გვაქვს იმის სტომა რომ ელიავას ბაზრობაზე წევიდეთ მასალა ვიყიდოთ ლეგვაში მოვიტანოთ ტრანსპორტირების თანხები გავიღოთ ამის საშუალება სულ შევერთეთ ელეგვალი მაინც არ გვექნება სოფლიდან მიგრაციის ერთ-ერთი პირობა იყო ის რომ მასალის ხელმისაწვდომობა არ იყო ერთ წელიწადს მე ამას სერიოზულად ვაცხადებ 38-მა ოჯახმა გაყიდა ხარები გამწევი ძალა და წავიდა სხვადასხვა ქალაქებში როგორც ყველგან ჩვენ სოფელშიც ეს დასახმების მოსახლეობის მიგრაციის პრობლემა დგას პირველ რიგში შინა საუბნო გზებია ცუმ მდგომარეობაში სკოლასთან მისავალი გზაც ცოტა გვიჭირს წელს ახლა დაგეგმილი გვაქვს ორი შიდა საუბნო გზის მოგვარებაც ანუ ერთი ჩვენს ლეგვანში ამ სოფელში მეორე სოფელ მარელიში ახლა სასმელი წყლებიც ასე თუ ისე მოწესრიგებული ახლა ზოგს აქვს კოლექტიური აუზები ასე რომ ვთქვათ და კოლექტიური წყალგაყვანილობა ზოგსაც ინდივიდუალური აქვს და ისე რომ უწყლოდ ყავდეს ვინმე შეიძლება ერთეულები იყოს